10 მარტს დაგეგმილი გალა კონცერტისთვის ემზადება ნინო ანანიაშვილი, უკვე თბილისშია მოსკოვის დიდი თეატრის წამყვანი სოლისტი ალექსანდრ ვოლჩკოვი, რომელიც პრიმა ბალერინას პარტნიორობას გაუწევს. საღამოში მონაწილეობას მიიღებს თბილისის საბალეტო დასირის, შემდეგაც უკვე ჩანიშნულია გასტროლი იაპონიაში. ქართველი პრიმას ბოლო კლასიკურ გალაზე ტოკიოს ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული დარბაზის ბუნკა კაიკანის სცენაზე მაყურებელი ნინო ანანიაშვილის შესრულებით ნახავს ფრაგმენტებს ბალეტებიდან გედების ტბა დონ კიხოტი და მძინარე მზე თუ ნახავი. მზადება კიდევ ერთი მასშტაბური გასტროლისთვის, მარიკა შალიკაშვილის, აკაკი გურგენიშვილისა და მაია შახულაშვილის რეპორტაჟი. სიტრთული პროფესია ალბათ არ არსებობს. ისევ ყოველდღე იწყებ თავიდან. ხანდახან ჩემი მეგობრები მეუბნებიან, როდესაც რეპეტიციები მაქვს და კიდევ რეპეტიციო. რაღაც გინდა ამდი რეპეტიცია ხო ცეკვა მოკლე. იმიტომ მინდა რეპეტიცია რომ იცეკო. Samușau, unda ghihvarnes, unda ghihvarnes, imitoru, esaris, coila im armate, bis albat pirobaru, șentu darba și harkargi, da șegidzli, escoila perimere, gadait anosenaze, da gait anomahure blistinașe, esaris, ucoi is didi helovne, bara sa ciudvem sa hurebit. Ჭირდება თვალი, რომელიც გითვალთვალებს, გიყურებს და გისწორებს. Მუშაობ მაია ზურაშვილთან, რეპეტიციებ ყოველდღე, იმიტომ რომ ასევე მჭირდება თვალი, რომელიც მეტყვის, შენიშნებს, გამისწორებს. გოგობა, ლამაზი, ლამაზი ხელები. ყველაფერს აქვს თავისი წესი. როდესაც წესებს იცავ, მაშინ გამოდიხარ კარგი ბალერინა. Შეიძლება რომ დღესდღეობით შენ აჩვენო ცუდი პროდუქცია სცენაზე, რომ ხალხი ძალიან გათვითცნობიერებულია დღეს. ორი ათას ოთხში გადავწყვიტე, რომ ჩემი სახელი მთლიანად მიმეწებებინა მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს სახელმწიფო ბალეტთან. Tu vin mesundu da ceamos la ce vine aho spectaclebze. An da stanerta tunda ce am ecuanos, an kide ce am ovide stfili și mne aho. Ce mi mizani e hla da si sta honis Japonia și italia mișnulovania. Mesegiți gau gzame ce mi japonel mahurebel sta fane pse 74. Ai me mi dar omat gavat snu șem de gitaoba. I sa hal gaz de birom le bis dres se pavent ce intan tiaci. I si ni șei hlaron, imat mi acțiun cura dreba. Matați gauchte taiseti, paledis mohuanul le birom. Თბილისში დაგეგმილი გალა კონცერტის წინ აქტიურად რეპეტიციობთ. 10 მარტისთვის ამზადებთ ნაწყვეტებს ბალეტებიდან დონ კიხოტი და ძინარე მზე თუ ნახავი. შემდეგ კი საგასტროლოდ იაპონიაში გამგზავრებით. ბუნკა კაიკანის სცენაზე ნინო ანანიაშვილთან და თბილისის საბალეტო დასთან ერთად 4 გალა საღამო მელოდება. ნინო ის ვარსკვლავია, რომელიც უკვე 35 წელი ანათებს და მაყურებლის აღფრთოვანებას ახერხებს. Მისი პარტნიორობა დიდი პატივია. Ერთად სცენაზე მე და ნინომ თითქმის 210 წლეული გავატარეთ. გადაჭარბების გარეშე ვიტყვი, რომ ჩვენი დუეტი გამორჩეული იყო. უსიტყვოდ გვესმოდა ერთმანეთის. ვიცოდით ყოველი მომდევნო მოქმედება სცენაზე. ნინო შეუდარებელია. მისი ხასიათიდან გამომდინარე უძიებაშია. მიხარია, რომ დღესაც ძალიან კარგ ფორმაშია. Miuhedat, vizor, ditia ce se coavdi, ha metropolitan, scena se coavdi, coven garde și se coavdi, șvedeti same potia, ci tu dani same potia, ci da se șemde ca se șemde. Mai ți colte super mesu nervii lovdi, vizor, se coavdi, ce ne tpilisi, operi scena. Imitor, albat, mahure, beli, albat, halhis gam, albat, ahlobli bis gam, imitor, minde udaru, aie cum se coa, hoza zeu procargat, vidri sa drop se coavdi. Საკმაოდ რთული 35 წელიწადი იყო სცენაზე. წელს ჩემი 35 წელიწადი არის, რაც მივდგევარ სცენაზე. სიცხიანიც გამოსულარ, ფეხნატკენიც, ბევრჯერ ყოფილა ესეთი შემთხვევა, მაგრამ გამოდიხარ, იმიტომ რომ უბრალოდ გამოცხადებული სპექტაკლის შეცვლა ჩემთვის არის მართლა ტრაგედია.
tu trava ramak mirebuli, me spectacle argamit stenia. Cem schorebași, zalian didi adgeli ugiros, gede bist pas, ai cola feri, gede bist pas, tanabak taka fșirebuli. Cem pirvel didi spectacle, ditia ciro, gede bist pas, pirveli spectacle, americis sabaleta dastane, biti și vice cu gede bist pas, ditia și bolo spectacle, ai istoriul scenaze, uriata sa otri și vice cu gede bist pas, te expediți lișem de davam tavrei seva. ABT-ისთან გედების ტბით ეხლაც ჩავდივარ იაპონიაში და ისევ გედების პას ცეკვა ვაიმ ჩემ კლასიკურ გალაში. ბალერინისთვის ეს არის ალბათ ერთ-ერთი ურთულესი სპექტაკლი, მაგრამ ძალიან საინტერესო. აი მე მაგალითად არ მწყინდება. Don Quixote იყო ჩემი მეორე დიდი სპექტაკლი, რომელიც მე ვიცეკვე. ასევე მეორე ჩემი Don Quixote მოსკოვის შემდეგ თბილისში ვიცეკვე და წამოვყვა რაისა სტრუჩკოვა. მეხმარებოდა რომ აი Don Quixote პირველი დიჩემი Don Quixote თბილისში მეცეკვა ისე როგორც მას უნდოდა. ხარომაში ვიცეკვა და გადავწყვიტო. ელენე შენ რომელი მოგწონს? ამარჩევი. ეს ყველაზე ახალი, ეს იგი ბევრი მეცვა. ეს მოგწონს ყველაზე მეტად. ძინადა და მოგწონდი. მიღებულია ძინადა. Elenim საბოლოო ვერდიქტი გამოიდა. კარგი, ესე იგი ამას ვიცმევ. ჟიზელი ცოტათი მოგვიანებით ვიცეკვე. გასტროლები იყო დიდი თეატრის პარიზში. 10 დღის განმავლობაში მომამზადე ჟიზელი იმისათვის, რომ პარიზში მეცეკვა. ტექნიკის გარდა იქ უნდა ითამაშო, უნდა ბუნებრივი იყო ძალიან, უნდა იყო დახვეწილი. მახსოვს მე და რაისას იპანოვნა სტრუჩკოვა მოვდივართ ესე დიდი თეატრში და უცბად დავინახეთ იჯდა სოლომონ ვირსელაძე, ჩვენი ცნობილი მხატვარი, რომელიც დიდ თეატრში მოღვაწეობდა მაშინ. მოვდივართ და რაისას იპანოვნა უცბად დაინახა და უთხრა: "სოლიკო ბაგრადოვიჩ, აი რა ვქნათ, არ დამავიწყდება მისი სახე, შემოგხედა და გვითხრა. რაც უფრო ადრე დაიწყებთ, მით უფრო ადრე გახდებით ჟიზელიო." და ეს იყო და ამან გადაწყვიტა ჩემი ბედი. შემომხედა რაისას სტეპანოვნამ და მითხრა: "Значит, танцуем." ყველგან ჩემს ჟიზელს, ჩემს Don Quixote-ს, ჩემ გედების ტბას ცეკვავდი. როდესაც მე გამოვდივარ სცენაზე, ცეკვავ როგორც ბოლო სპექტაკლს. ნამდვილად არის ისეთი ხალხი დარბაზში, ვინც პირველად გიყურებს. ლონდონში რომ ცეკვავდი, ერთ-ერთმა პოლიციელმა გამაჩენა და მითხრა, რომ მე ვარ ესა და ესა პოლიციელი, მუშაობ აქ, ყოველ დღეს ეს თვალს გაყოლები, ვიყიდე ბილეთი, დავესწარე შენ სპექტაკლს და ეხლა ვარ აბსოლუტურად ბალეტში და შენ ხელოვნებაში შეყვარებული. აი ამაზე მეტი კომპლიმენტი რა უნდა გაგიკეთოს ადამიანმა? რა არის ბედნიერება საერთოდ? ბედნიერება არ შეიძლება იყოს დიდი და დიდხანს. ბედნიერება არის წუთიერი წამიერი. აი ეს დღე, როდესაც შენ გეხარ სცენაზე, იღებ ესეთ ოვაციებს, აპლოდისმენტებს, ეს არის ის წამიერი ბედნიერება, რომელიც იცი რომ აღარ გამეორდება არასოდეს. გვარს ჩემს ამახინჯებდნენ და ვერ იმახსოვრებდნენ. მამასთან რომ მივედით, მოდი რაღაც ფსევდონიმი მოვნახოთ, მეთქი სენიორი ფსევდონიმი. იცი რას გეტყვიშვილო? თუ ვინმე გამოხვედი, შენ გვარს დაიმახსოვრდა. თუ არავინ არ გამოხვედი, ამდენი საბუთების წვალება, შეცვლა და უმედურება რა თქვინდაო და აი მართლა მოხდა ისე რომ დაიმახსოვრეს ჩემი გვარი.